საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ინგლისის ისტორიის შესახებ და დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის კონკრეტული თემა არის პლანტაგენეტები ინგლისში და პარლამენტის წარმოშობა. თქვენ უკვე იცნობთ უილიამ დამპყრობელს და მის მმართველობის პერიოდს წინა გაკვეთილიდან და უილიამის გარდაცვალების შემდეგ 1100 წელს ტახტზე ავიდა მისი შვილი ჰენრი პირველი. ღირსეული მემკვიდრე აღმოჩნდა თავის წინამორბედის ჰენრი პირველი, მან კიდევ უფრო მეტად გაამყარა და განამტკიცა სამეფო ხელისუფლება ინგლისში. აღსანიშნავია ის, რომ ჰენრი პირველი ფეოდალური არისტოკრატიის, ოპოზიციური არისტოკრატიის წინააღმდეგ საბრძოლოდ მამის რჩევის გათვალისწინებით ეყრდნობოდა დაბალ სოციალური ფენის წარმომადგენლებს, მოქალაქეებს, წვრილ აზნაურობას, წვრილ რაინდებს. ჰენრი პირველის გარდაცვალების შემდეგ ინგლისის სამეფო ტახტი პრაქტიკულად მემკვიდრის გარეშე დარჩა. მის ინგლისის ტახტზე პრეტენზიას აცხადებდა ჰენრი პირველის დიშვილი, საფრანგეთში ბლუას გრაფი სტივენი. ასევე მეორე კანდიდატი ტახტის გახლდათ ჰენრი პირველის შვილი მატილდა, რომელიც გათხოვილი იყო საფრანგეთში ანჟუის გრაფ ჟოფრუაზე. 19 წლის განმავლობაში გრძელდებოდა ბიძაშვილ მამიდაშვილებს შორის ბრძოლა ინგლისის ტახტისათვის. ამ კონფლიქტში საბოლოოდ კათოლიკური ეკლესიაც ჩაერია და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდა შედარებით დაბალანსება ვითარების, შეთანხმება შედგა და ამ შეთანხმების საფუძველზე ინგლისის ტახტზე უნდა ასულიყო ბლუას გრაფი სტივენი. ხოლო სტივენის გარდაცვალების შემდეგ კი ტახტზე ავიდოდა მატილდასა და ჟოფრუა ანჟუელის შვილი ანრი ანჟუელი. ანრი ანჟუელი საფრანგეთში ერთ-ერთი უდიდესი ანჟუის საგრაფოს მემკვიდრე იყო და იგი ამავე დროს დაქორწინებული იყო ალეონორა აკვიტანიელზე. აკვიტანიის საფრანგეთში ასევე უდიდესი საჰერცოგოს ერთადერთ მემკვიდრეზე. ამდენად ანრი ანჟუელი ერთდროულად საფრანგეთში უზარმაზარი სამფლობელობის მფლობელი გამოდიოდა, კერძოდ აკვიტანიისა და ანჟუისა. გარდა ამისა, იგი სტივენის გარდაცვალების შემდეგ ინგლისის ტახტის მფლობელიც გამოდიოდა. და 1154 წელს სტივენი გარდაიცვალა და ტახტზე შეთანხმების საფუძველზე ავიდა ანრი ანჟუელი, რომელსაც ინგლისურად უკვე ეწოდა ჰენრი მეორე. ასე რომ ინგლისის ტახტზე 1154 წელს საფუძველი ჩაეყარა პლანტაგენეტების მმართველობას. რაც შეეხება პლანტაგენეტების საგვარეულოს, ანრის მამა ჟოფრუა ანჟუელი თავის ქუდს ირთავდა ესეთი მცენარე არის კურდღლის ცოცხლას ლამაზი ყვავილით და ის სწორედ კურდღლის ცოცხლას ლათინური სახელი წარმოადგენდა პლანტაგენიტას. სწორედ აქედან წარმოსდგა ანჟუელების საგვარეულოს სახელწოდება პლანტაგენეტები, რომელიც უკვე ინგლისის სამეფო ტახტზე ადიან ჰენრი მეორეს სახით. ჰენრი მეორე საკმაოდ ჭკვიანი, განათლებული, წინდახედული პოლიტიკოსი გამოდგა. მან შეძლო მოწინააღმდეგეების დამარცხება, ძლიერი სამეფო ხელისუფლების გამტკიცება, ქვეყანაში მთელი რიგი რეფორმები განახორციელა, მათ შორის ძალზე მნიშვნელოვანი სასამართლო რეფორმა, რომლის საფუძველზეც სასამართლოში ყველა სოციალური ფენის წარმომადგენელს, ინგლისის ყველა თავისუფალ მოქალაქეს შეეძლო სამართლის პოვნა. გარდა ამისა, ჰენრი მეორე ცდილობდა მაქსიმალურად დახმარებოდა და მოღვაწეობისათვის ხელშემწყობი გარემო შეექმნა ვაჭრებისთვის, ხელოსნებისთვის და სწორედ აი ამ პოლიტიკის წყალობით მან კიდევ უფრო მეტად დააწინაურა ინგლისის სოციალურ-ეკონომიკური, სავაჭრო და სამეურნეო ცხოვრება. ჰენრი მეორეს მიუხედავად აი ამ დადებითი მოვლენებისა მისი მეფობის დროს გარკვეული პრობლემები შეექმნა კათოლიკურ ეკლესიასთან. კერძოდ მისი თანხმობით ინგლისის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის საფუძველზეც სასულიერო პირების გასამართლებაში საერო სასამართლოს უფრო მეტი უფლებები ენიჭებოდა ვიდრე სასულიერო სასამართლოს. ამან ცხადია კათოლიკური ეკლესიის უკმაყოფილება გამოიწვია და ჰენრი მეორეს დაუპირისპირდა ინგლისში
ეკლესიის უმაღლესი სასულიერო პირი კენტერბერის ეპისკოპოსი თომას ბეკეტი. თომას ბეკეტი თუ აქამდე ყველაფერში მხარში ედგა და მხარს უჭერდა ჰენრი მეორეს რეფორმებს, ამჯერად უკვე შეუვალი აღმოჩნდა და იგი ართმობდა პოზიციებს მეფის წინაშე. საბოლოოდ იმდენად გართულდა მეფესა და კენტერბერის არქიეპისკოპოსს შორის ურთიერთობა, რომ ჰენრი მეორეს უთქვამს კიდეც, რომ ნეტა ვინმე ამ ბერს მომაშორებდესო. მართლაც ჰენრის კარისკაცებმა თომას ბეკეტი მოკლეს. ქვეყანაში ვითარება დაიძაბა. თომას ბეკეტი ძალზე პოპულარული, ავტორიტეტული ფიგურა იყო მთელს ინგლისში. და ჰენრი მეორე იძულებული გახდა ხალხის წინაშე თავი ემართლებინა, თავის უდანაშაულობა დაემტკიცებინა, ხოლო ამის პარალელურად კი კათოლიკურმა ეკლესიამ თომას ბეკეტი წმინდანად შერაცხა. საბოლოოდ ეკლესიასა და მეფეს შორის დაპირისპირება სამეფო მონარქიის გამარჯვებით დასრულდა. ჰენრი მეორემ შესძლო ეკლესიის თავის გავლენის ქვეშ დაქვემდებარება. ჰენრი მეორეს გარდაცვალების შემდეგ ტახტზე ავიდა მისი შვილი რიჩარდი, თავისი მამაცობის გამო ლომგულად წოდებული. ლომგული თავის მოღვაწეობას ძირითადად საფრანგეთში პლანტაგენეტების მამულში ატარებდა. მან მონაწილეობა მიიღო მესამე ჯვაროსნულ ლაშქრობაში, საკმაოდ მცირე ხნის განმავლობაში იმეფა და მისი გარდაცვალების შემდეგ ტახტზე ავიდა ჯონი, რიჩარდ ლომგულის ძმა. ჯონი საკმაოდ უნიჭო და არაწარმატებული მონარქი აღმოჩნდა ინგლისის სამეფო ტახტზე. ერთ-ერთი ისტორიკოსი ენემოსტრებულად ამბობდა, რომ ჯონს ერთადერთი ნიჭი ჰქონდა, რაც შეიძლება მეტი მტერი შეეძინაო. მართლაც ჯონმა თავისი უნიათო პოლიტიკის წყალობით სერიოზული მოწინააღმდეგეები შეიძინა საფრანგეთის მონარქის სახით, კათოლიკური ეკლესიის სახით. მას თავისი ყოფილი მოკავშირეებიც კი განუდგნენ და გარდა ამისა, სწორედ ასეთი არასწორი პოლიტიკის წყალობით ჯონმა საკმაოდ დიდი მიწები, თითქმის მთელი მიწები დაკარგა საფრანგეთში, რაც ეკუთვნოდათ პლანტაგენეტებს. ამიტომ ჯონს ეწოდა ისტორიაში უმიწაწყლო. ჯონ უმიწაწყლოს მმართველობით უკმაყოფილო იყო სოციალური ყველა ფენა, ეპისკოპოსები, გრაფები, ბარონები, ჰერცოგები, რაინდები, მოქალაქეებიც და 1215 წელს ჯონ უმიწაწყლოს მმართველობით უკმაყოფილო საზოგადოებამ თავი მოიყარა ლონდონში და მათ ერთობლივი მსჯელობის საფუძველზე შეიმუშავეს დოკუმენტი. ამ დოკუმენტში უკვე განსაზღვრული იყო თუ რისი უფლება უნდა ქონოდა მეფეს და რისი არა. და სწორედ ამ დოკუმენტს ეწოდა თავისუფლებათა დიდი ქარტია, არა მხოლოდ ინგლისის, არამედ მთელი მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი, რომელმაც შემდგომ უკვე საფუძველი ჩაუყარა მთელს ევროპაში დემოკრატიულ და პარლამენტარიზმის პრინციპებს. თავისუფლებათა დიდი ქარტიის საფუძველზე უნდა შექმნილიყო ბარონთა საბჭო. სწორედ ბარონთა საბჭოსთან კონსულტაციის, თათბირის და შეთანხმების შედეგად უნდა მიეღო მეფეს ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. გარდა ამისა, თავისუფლებათა ქარტია იცავდა თითოეული ინგლისის მოქალაქის საკუთრებასა და სიცოცხლის უფლებას. თავისუფლებათა ქარტიას იძულებული გახდა მეფე ჯონ უმიწაწყლო დათანხმებოდა. წინააღმდეგ შემთხვევაში ოპოზიციურად განწყობილი საზოგადოება სამოქალაქო ომით იმუქრებოდა. ჯონ უმიწაწყლოს გარდაცვალების შემდეგ 1216 წელს ტახტზე ავიდა მისი შვილი ჰენრი მესამე. ჰენრი მესამე სანამ მცირეწლოვანი იყო, იგი იცავდა თავისუფლებათა დიდი ქარტიის პრინციპებს, თუმცა მას შემდეგ, რაც იგი სრულწლოვანი გახდა, მთლიანად უგულებელყო აღნიშნული დემოკრატიული დოკუმენტის პრინციპები და იგი არანაირ ანგარიშს აღარ უწევდა, იგნორს უკეთებდა ბარონთა საბჭოს. ჰენრი მესამეს დროს ინგლისის ეკონომიკა სწრაფად ვითარდებოდა და ამ ეკონომიკის ძირითადი საფუძველი საფეიქრო მრეწველობა იყო. თავად ლორდები ძალზე დაინტერესებული იყვნენ თავიანთ მამულებში ცხრის საძოვრების მომრავლებით და თავად ცხრის მომრავლებით, ვინაიდან ინგლისის საუკეთესო ჯიშის ცხვრისგან მიღებულ მატყლს ისინი წარმატებით ყიდნენ მრეწველებზე, ხოლო საფეიქრო მრეწველობას საკმაოდ დიდ საფეიქრო მრეწველობა ინგლისისა ძალზე დიდ
იმპორტს ეწეოდა მთელს ევროპაში და შეიძლება ითქვას ამ მიმართულებით იგი მონოპოლისტი იყო მთელ ევროპისა და მსოფლიო ბაზარზე. ამდენად არსებულმა ეკონომიკურმა წინსვლამ კიდევ უფრო დააკავშირა ერთმანეთთან ლორდები, ანუ უმაღლესი არისტოკრატული ფენის წარმომადგენლები, ვაჭრები, ხელოსნები და უკვე აღარ იყო ლორდებისათვის თქვათ უინტერესო და სულ ერთი თუ სად შევიდოდა ინგლისის ძირითადი მოსახლეობის ვაჭრების, ხელოსნების, გლეხების მიერ გადასახადი თანხა სახელმწიფო ბიუჯეტში. არადა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ძირითადად გადამხდელი საზოგადოება სწორედ ეს დაბალი მესამე წოდების საზოგადოება იყო. არადა ჰენრი მესამე დღითი დღე ყოველგვარი დასაბუთების გარეშე ქვეყანაში ზრდიდა გადასახადებს, ახალი გადასახადებს აწესებდა, რაც ცხადია დიდ უკმაყოფილებას იწვევდა საზოგადოებაში. გარდა ამისა, ჰენრი მესამეს პოლიტიკა მთელ რიგ უკურეაქციას იწვევდა სასულიერო პირებისაც, გრაფების, ბარონების და საბოლოო ჯამში ქვეყანაში არსებულ შიდა პოლიტიკურ დაძაბულობას 1263 წელს სამოქალაქო ომი მოჰყვა. ამ სამოქალაქო ომში ჰენრი მესამე ტყვედაც იქნა ჩავარდნილი და საბოლოო ჯამში მონარქის ოპოზიციურმა ძალებმა შეძლეს ის, რომ მათ დაითანხმეს მეფე, დათანხმებული იყო იმ გადაწყვეტილებაზე, რაც მათ ლონდონში მიიღეს. კერძოდ, გამარჯვებულმა მხარემ გადაწყვიტა, რომ ლონდონში შეკრებილი იყო უმაღლესი წარმომადგენლობითი სათათბირო ორგანო, სადაც ინგლისის ყველა ქალაქის თუ ოლქიდან არჩეული ორი პატიოსანი მოქალაქე წარსდგებოდა და სწორედ მეფე აი ამ უმაღლეს სათათბირო ორგანოსთან შეთანხმებით განახორციელებდა ქვეყნის მართვას. სწორედ ამ გადაწყვეტილების საფუძველზე 1265 წელს ინგლისში, კერძოდ ლონდონში შეიკრიბა მართლაც მთელი ქვეყნის მასშტაბით არჩეული წარმომადგენლები ყველა სოციალური ფენიდან და აი ამ სათათბირო ორგანოს ეწოდა პარლამენტი. თავად პარლე ფრანგული სიტყვი და პარლამენტი ფრანგული სიტყვიდან პალედან მომდინარეობს, რაც ნიშნავს ლაპარაკს და სწორედ პარლამენტი იყო ადგილი, სადაც საუბრობდნენ, ლაპარაკობდნენ ქვეყნის შესახებ. პარლამენტმა შედარებით უკვე დასრულებული საბოლოო სახე 1347 წელს მიიღო, როდესაც ინგლისში საფუძველი ჩაეყარა ორპალატიანი პარლამენტის არსებობას. პირველ ზედა პალატას წარმოადგენდა ლორდთა პალატა. ლორდები მემკვიდრეობით იღებდნენ ამ სათათბირო ორგანოში თავიანთ ადგილს და ლორდთა პალატის მოწვევა მხოლოდ მეფის პრეროგატივა იყო. ქვედა პალატას კი თემთა პალატა წარმოადგენდა, ეს იყო არჩევითი ორგანო და აქ ძირითადად წარმოდგენილი იყვნენ მოქალაქეები და წვრილი რაინდები. სწორედ ინგლისში პარლამენტის ჩამოყალიბებამ საფუძველი ჩაუყარა მთელს ევროპაში ინგლისის როგორც ფეოდალურ წოდებრივ წარმომადგენლობით მონარქიად გარდაქმნას. მე შეგახსენებთ, რომ ინგლისის პარლამენტი იყო მსგავსი ესპანეთში არსებული კორტესებისა და საფრანგეთში არსებული გენერალური შტატებისა. მოდით თვალი გადავავლოთ ჩვენს მიერ ახსნილ მასალას, კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რომ უილიამ დამპყრობელის შემდეგ კერძოდ მისი მემკვიდრის ჰენრი პირველის გარდაცვალებამ გამოიწვია 19 წლიანი ბრძოლა ინგლისის სამეფო ტახტისათვის. საბოლოოდ ეს დაპირისპირება დასრულდა იმით, რომ 1154 წელს ინგლისის სამეფო ტახტზე ავიდა საფრანგეთის საგრაფოს ანჟუას გრაფის მემკვიდრე ანრი ანჟუელი, იგივე ჰენრი მეორე პლანტაგენეტად წოდებული ინგლისის ისტორიაში, რომ პლანტაგენეტების დინასტიას ინგლისის სამეფო ტახტზე სწორედ ანრი ანჟუელმა, იგივე ჰენრი მეორემ ჩაუყარა საფუძველი და რომ ანრი ანჟუელის, იგივე ჰენრი მეორე პლანტაგენეტის მემკვიდრის ჯონ უმიწაწყლოს მმართველობის დროს ქვეყანაში მეტად გართულდა მდგომარეობა და მონარქის შეიძლება ითქვას უნიათო მმართველობით უკმაყოფილო საზოგადოების თითქმის ყველა სოციალურმა ფენამ ჩამოაყალიბა მნიშვნელოვანი დემოკრატიული პოლიტიკური დოკუმენტი თავისუფლება და დიდი ქარტია, რომელიც იცავდა რიგითი ბრიტანელის უფლებებს, თავისუფლებებს და სწორედ აი ამის საფუძველზე იზღუდებოდა მეფის
მმართველობის უფლება და მეფესთან ერთად გრაფთა სათათბიროს ენიჭებოდა უდიდესი მნიშვნელობა ქვეყნის მართვაში. ჯონ უმი წაწყლოს შემდეგ ტახტზე ავიდა ჰენრი მესამე. ჰენრი მესამეს დროს ქვეყანაში დაიწყო სამოქალაქო ომი 1263 წელს, ხოლო ამ სამოქალაქო ომს შედეგად მოყვა 1265 წელს უმაღლესი წოდებრივი წარმომადგენლობითი ორგანოს პარლამენტის ჩამოყალიბება. პარლამენტი კი სრული სახით მე-14 საუკუნეში 1347 წელს ჩამოყალიბდა და ინგლისის პარლამენტი იყო ორპალატიანი, ზედა და ქვედა პალატისაგან შედგებოდა იგი. ასე რომ პარლამენტარიზმის დამკვიდრებით ინგლისში საფუძველი ჩაეყარა ფეოდალურ წარმომადგენლობითი მონარქიის დაწყებას, რომლის დროსაც მეფე მართავდა ქვეყანას პარლამენტთან ერთად და რომ პარლამენტი ზღუდავდა მეფის ძალაუფლებას ქვეყანაში. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.